შიდურმა ბანკმა ფილიალი გახსნა, რომლის მომსახურება მთლიანად თანამედროვე ტექნოლოგიებზეა დაფუძნებული. China Construction Bank-ის ახალ ფილიალში მომხმარებლებს რობოტები ემსახურებიან, რომლებსაც შეუძლიათ ისეთი ოპერაციების განხორციელება, როგორიც ანგარიშის გახსნა, თანხის გადარიცხვა და ვალუტის გაცვლა. გარდა ამისა, ფილიალში დამონტაჟებულია ელექტრონული გასასვლელები, რომელთა მეშვეობით ხდება ადამიანების სახის სკანირება, რათა შენობაში მეორე შესვლისას მომსახურე რობოტებმა კონკრეტული მომხმარებლის შესახებ არსებული ინფორმაცია ავტომატურ რეჟიმში მიიღონ. ბანკში მომხმარებელს ოპერატორთან კომუნიკაცია ვირტუალური რეალობის სათვალეების გამოყენებითაც შეუძლია.